როგორ აღმოჩნდა რომ ერთდროულად ეს კანონი დაინიცირდა საქართველოში, ყირგიზეთსა და სლოვაკეთში. მოკლედ ეს არის დღეს ყოველ ჩვენი გადაცემის მთავარი სასაუბრო თემა, საუბარს კი ვიწყებთ გიგი გიგიაძესთან, ყოფილ დიპლომატთან, მოგესალმებით. მოგესალმებით ბატონო. იგი დავიწყოთ შეერთებული შტატების შეფასებით, ძალიან საინტერესოა, მაშინ როცა ოცნება ისე ვიმეორებს რომ გავს ამერიკულ კანონს და იმედი ჰქონდათ ახალი ელჩის რაღაც თითქოს უფრო რბილი პოზიციის, რა პასუხი მიიღეს რეალურად თქვენ თუ გახსენდებათ ასეთი მკაფიოობის განცხადება? საქართველო რისკავს, გავიმეოროთ კიდევ ერთხელ. მოგესალმებით. მოგესალმებით. მიმესალმებით დანამყარებულს, დიდი მადლობა მოწვევისთვის. ის პასუხი როცა საერთოდ ჩვენ ვისმენთ დღეს და გუშინ და დღეს საერთაშორისო საზოგადოებიდან ეს კიდევ უფრო გამკაცდება და კიდევ უფრო გაიზრდება მათი რაოდენობა, რასაკვირველია. ცხადია, რომ არავინ არ ფიქრობს რეალურად, რომ რაღაცა სახით სკანდალო, რომელსაც ქართული ოცნება სიგურს რომ დააბრუნოს საქართველოს დღის წესრიგში, წარმოადგენს გამჭვირვალობისადმი მიმართულ ნაბიჯს. ანუ ყველა ძალიან კარგად ხვდება, რომ ეს კანონი და სკანდალო მიზანს ახლავს მხოლოდ და მხოლოდ სამოქალაქო საზოგადოების, არასამთავრობო ორგანიზაციების თავისუფალი მედია საშუალებების მაქსიმალურად კონტროლის ქვეშ მოქცევას და მათი უფლებების შეზღუდვას. შესაბამისად, რეაგირება კიდევ უფრო გაიზრდება. მე ასევე ველოდები, რომ არა მარტო ჩვენი პარტნიორი ქვეყნების წარმომადგენლები, უცხო ქვეყნებიდან, ამეთ აკაც დიპორტუსი, საქართველოს შეკეთებული ელჩებიც ძალიან კაფიო დააფიქსირებენ საკუთარ პოზიციას და არ თქვენ ყველაფერს საკუთარ სახელს და ძალიან კონკრეტულად განუმარტავენ, თუ რატომ არის ეს კანონი რუსული სულისკვეთობით გამშალული კანონი და რა აქვს მას, თუ აქვს მას რაიმე საერთო ზოგადად რაიმე დასალური ტიპის კანონმდებლობასთან. შესაბამისად, ეს რეაგირება, რომელსაც ჩვენ ხედავთ, მომდენო დღეებში კიდევ უფრო გაიზრდება და ჩვენ ვიხილავთ გაცილებით უფრო მკაცრ და პირდაპირ ძალიან კაფიო შეფასებებს ჩვენი მეგობრებისა და ჩვენი პარტნიორების მხრიდან. რატო გიგი, ამერიკის შეერთებული შტატების საელჩო თბილისში ამჯერადაც გააზიარა, გაიზიარა Facebook-ზე სახელმწიფო დეპარტამენტის მორიგი განცხადება. უნდა გვენახა თუ არა ამ დრომდე ელჩის განცხადებას, აი თქვენ ნაწილობრივ კითხვით, მაგრამ რობინ დანიგანს ხშირად ახსენებს ქართული ოცნება, არ ვიცი რაღაც დამუნათების მცდელობა თუ რა არის ქართული ოცნების მხრიდან, რომ აი რასაც ხედავდით წინა ელჩის დროს და ჩვენ სხვა დისკრედიტაციას ხედავდით კელი დეგნანის დროს, იმედია იგივეს არ მივიღებთო ახალი ელჩისგანაცო ქართული ოცნების ლიდერების განცხადებები ძირთად ასეთია. ისინი ცდილობენ რომ მაქსიმალურად ასოთ ფრჩხალებში შეაშინონ საქართველოს აკეთებული დიპ კორპუსი მსგავსი განცხადებებით და მაქსიმალურად თავდასხმას ახორციელებენ ყოფილ ელჩზე, ამერიკის ყოფილ ელჩზე. ცხადია, მე არ ამგონია რომ ამან რაღაცა ფორმით რეალურად იმოქმედოს ამერიკის ისე როგორც სხვა ევროპელი ქვეყნების წარმომადგენელთა საქართველოში. მე დარწმუნებული ვარ რომ ისინი უახლოეს დღეებში გააკეთებენ საკუთარ განცხადებებს, აბა გამოხატავენ თავენ დამოკიდებულებას იმასთან დაკავშირებით თუ რა მდგომარეობაც არის ეს ქვეყანაში და ძალიან კაფიოდ განმარტავენ კიდევ ხოლმე თუ რას ნიშნავს მსგავსი ნაბიჯის გადადგმა უკვე ევროკავშირის კანდიდატი ქვეყნის ხელისუფლების მხრიდან და რამდენად აზიანებს მსგავსი ქმედებები ჩვენს ევროპულ და ასევე ევროატლანტიკურ მისაღებებს. მე ძალიან ღრმა წამს რომ როგორც ამერიკის ასევე გერმანიის და სხვა დიდი ქვეყნების ელჩები, ევროპული ქვეყნების ელჩები საქართველოში უახლოეს მომავალში დააფიქსირებენ საკუთარ პოზიციას და ველოდები მათ გამოხმაურებას. შეიძლება ფასოთ ის რაც მოვისმინეთ, რაც უკვე მოვისმინეთ, აი ძალიან საინტერესო იყო და ცალკე გამოყოთ ნატოს გენერალური მდივანი, რომელიც იყო თბილისში, ცოტა ხნის წინ, საკმაოდ პროტოკოლური იყო აქ მისი განცხადებები, რეფორმებზე მინიშნება, მოთხოვნა და შემდეგ პასუხი უკვე რომ კატეგორიულად ეწინააღმდეგება ამ ინიციატივას. აი რა საჩვენებს ეს ყველაფერი პარტნიორობის მხრიდან და რა გავლენას ახდენს პროცესზე, რომელსაც დგას ქვეყანა მეტად ევროკავშირის მიმართულებით, აქ მეტი პროგრესია, მაგრამ ნატო როგორც მნიშვნელოვანი პარტნიორი, ანუ რამდენი მიმართულებით აზარალებს პროცესის რაც ხდება დღეს ქვეყანაში? მე ფიქრობ რომ ამას ახლა რაც ხდება ბოლო ორი დღეა საქართველოში არავინ არ ელოდებოდა, იმიტომ რომ ეს კანონმდებლობა, ეს კანონი, რუსული კანონი რეალურად იყო ერთ-ერთი ყველაზე დიდი წინაღობა საქართველოსის კანდიდატ ევროკავშირის კანდიდატ ქვეყნის მინიჭების გზაზე. გახსოვთ თქვენ გასულ წელს ეს განიხილებოდა თავიდან როგორც ერთ-ერთი ყველაზე დიდი ასე ვთქვათ წყალგამყოფი რეალურ შედეგსა და არსებულ მდგომარეობას შორის. ამიტომ ყოველას ჰქონდა გასდა რომ ამაზეც საუბარი აღარ იქნებოდა ხო თავისთავად. ამ კანონის შემობრუნებით ყოველფერს გადაესვა ხაზი. ეხლა რასაკვირველია, ჩვენი პარტნიორები ძალიან კარგად ხვდებიან რომ რეალურად საქართველოს ხელისუფლებას არ სურს, არ სურდა არასდროს საქართველოს ევროპასთან დაახლოება. რასაკვირველია, ევროატლანტიკურ ალიანსსა და ნატოზე საუბარიც არ ამაქვს ახლა, იმიტომ რომ ბოლო 11 წლის მანძილზე ჩვენ ყოველამ კარგად დავინახეთ რომ საერთოდ ხსენებაც არ ყოფილა არანაირ ჭრილში. ნატოსთან მიმართება საქართველოს პოზიციისა, ჩვენ არ ვიცით
არაზოს არ გაგვიგია მათი რეალური გეგმები თუ რა გეგმა რა სურთ მათ უახლოს მომავალში ნატოსთან მიმართებით. შესაბამისად ეს იყო ძალიან დიდი სიურპრიზი ჩვენი ევროპელი და ევროატლანტიკური პარტნიორებისათვის. ამიტომ შესაბამისად ღარიბაშვილი ახსენებდა, როცა მთავრობის მეთაური იყო, რომ ამერიკელ და ევროპელ მეგობრებთან ამოწურა ეს თემა. დღეს შევახსენებთ მაყურებელს ამ ძველ განცხადებებს, სადაც ამბობდნენ, რომ არ მიუბრუნდებოდნენ ამ კანონს. ცხადია, რომ მას ჰქონდა ამ თემებზე საუბარი დასავლეთში წვაში. დიახ, მე ხოდა მათი განცხადებებისა და ჩვენს შარში არ მოვიცდეთ, ჩვენ დღეს გვაქვს სულ სხვა რეალობა, ისინი გეგმავენ დაშქარებული წესით ამ კანონებს მიღებას და კიდევ ერთხელ ქართველი ხალხის, ქართველი საზოგადოების საზოგადოების მოტყუებას, ისევ როგორც ქვეყნის შინით, ასევე ჩვენი პარტნიორების და ჩვენი ევროპელი და დასავლელი პარტნიორების მოტყუებასაც, რაც ვფიქრობ, რომ მათ ნამდვილად არ გამოუვათ. ამიტომ იქნება შესაბამისი რეაგირება როგორც ქვეყნის გარდა, ასევე დარწმუნებულად ქვეყნის შიგნითაც ჩვენ ხედავთ უკვე იმ დიდ უკმაყოფილებას, რომელიც ჩამოყალიბდა ქართულ საზოგადოებაში. ეს არის კიდევ ერთხელ ხო, აი რა იგულისხმება ბანო გიგი რეაგირებაში. წინ არის ბოდიში გადაწყვეტინეთ, წინ არის ნატოს ვაშინგტონის სამიტი ზაფხულის. ჩვენ ვიცით, რომ წინა სამიტს არ ესწრებოდა საქართველოს პრემიერ-მინისტრი. მაშინ ითქვა, რომ ის სავარაუდოდ არც კი მიუწვევიათ. ახლა იენს სტოლტენბერგის თბილისში ვიზიტის დროს ასევე შიდა კულუარულად ითქვა, რომ მიმდინარეობდა მოლაპარაკებები, აი ტობახიძე მაინც მიიწვიონ ახლა ნატოს სამიტზე. შეიძლება იყოს თუ არა ესეც მათ შორის ბერ კეთი ახლა საპასუხოდ ნატოს მხრიდან. ამდულად არ ამგონი, იმიტომ რომ თუ არ მიიწვევენ ეს პირიქით, შედის სწორედაც რომ ქართული ოცნების ინტერესებში, ხო, მათ ნამდვილად არ უნდათ ეხლა ნატო სამიტებში. სამიტებზე გამოჩენა ნამდვილად არ უნდათ საქართველოს პოზიციის დაფიქსირება მსგავს ფორმატებში, ეს პირიქით ალბათ მათთვის უფრო მომგებიანი და მისაღები იქნება, თუ მათ არ მოიწვევენ. მაგრამ სანამ მაქამდე მივა საქმე, მე ვფიქრობ, რომ ძალიან მკაფიოდ მოუწევთ მათ იმის ახსნა, თუ რეალურად რას ნიშნავს ეხლა აი ამ ეტაპზე ამ კანონის უკან დაბრუნება და როგორ შეიძლება რომ ეს რაღაცა ფორმით ემსახურებოდეს საქართველოს ევროპულ და ევროატლანტიკურ ინტეგრაციას. აი, საინტერესოა ბატონ გიგი. ყველა ძალიან კარგად ხედავს, რომ ეს არის დასავლის ბოდიშ კიხტის ჩარჩოს დროს რთულია გვიან მოდის. ჩვენი ხმა თევნა გეკითხებოდათ ნატოს მიმართულებით, ევროკავშირის მიმართულებით, რომ თქვა უკვე გვაქვს კანდიდატის სტატუსი. კახა გოგოლაშვილი მაგალითად არ გამორიცხავდა, რომ სტატუსის უკანწაღებამდეც კი შეიძლება მივიდეს საქმე გააჩნია ხელისუფლების ქმედებებს. რა არის ეს მინიმალური ზიანი და მაქსიმალური, რასაც საუბრობთ, თქვა მოლაპარაკებების გახსნას თუ ამ კანონს მიიღებენ, ეს უსასრულოდ გადადებს, აქცევს აბსოლუტურად სიმბოლურ სტატუსად კანდიდატის სტატუსს. ნამდვილად ეს იქნება ერთმანეთთან სრულიად არათავსებადი. ანუ მსგავსი კანონის მიღება ახლა საქართველოში და საქართველოს ევროპული დღესწესრიგის გაგრძელება იქნება ერთმანეთთან შეუთავსებელი. საქართველო ვერ მიიღებს ვერანაირად აი ამ რეალობის გათვალისწინებით, იმ განცხადების გათვალისწინებით, რომელიც გუშინ გამოაქვეყნა ევროკავშირმა და რომელიც სრულიად არღვევს როგორც მეცხრე, ასევე პირველ ნაბიჯებს, რომელიც გადმოგვეცა ჩვენ, ამ რეალობის გათვალისწინებით ვერაფრით საქართველო ვერ მიიღებს დამაკმაყოფილებლად ჩათვლას მიმდინარე წლის ბოლოს და შესაბამისად ვერანაირად ვერ უზრუნველყოფს საქართველოსთვის მოლაპარაკების გახსნის პროცესს მომდევნო წლის პირველ ნახევარში. ვერანაირი გეოპოლიტიკური ვითარება ან წინასწარ გაცემული ავანსი ვერ უშველის ამ საქმეს, ხო, შეგვიძლია ასე ვთქვათ? არა, რასაკვირველია. ის შეღავათი, რომელიც ევროკავშირმა გაგვიწია ჩვენ კანდიდატის სტატუსის მონიჭებით, ეს იყო ბოლო, ასე ვთქვათ, შემხვდრი ნაბიჯი, რომელიც გადადგა ევროკავშირმა ჩვენთან დაკავშირებით. ეხლა უკვე ყველაფერი არის და იყო ჩვენზე დამოკიდებული, საქართველოს ხელისუფლების დამოკიდებული. მათ შეეძლოთ გაიკეთებინათ ყველაფერი იმისათვის, რომ ჩვენ მართლა დავწეოდით უკრაინას და მოლდოვას, დაგვეწყო რეალურად საუბარი საქართველოსთვის მოლაპარაკების გახსნის პროცესზე და საბოლოო ჯამში მიგვეღწია იმისათვის, რომ ეს ჯგუფის ერთიანობა, ასოცირებული ტრიოს ერთიანობა შენარჩუნებული იყო. მაგრამ ეხლა დღევანდელ რეალობის გათვალისწინებით ეს არის სრულიად წარმოუდგენელი. ამ კანონის შესახებ მსგავსი დისკუსია ცხადყოფს იმას, რომ ევროკავშირი უკვე თავიდან ბოლომდე გადახედავს, რასაკურველია საქართველოსთან ურთიერთობებს და ძალიან არასასურველი შედეგი დადგება საქართველოსთვის უკვე იმ რეაქციის გათვალისწინებით. თქვენ და თავიდან ახსნათ ჩამონათვალში ძალიან ბევრი განცხადება, მაგრამ მინდა დავამატო მას, რომ რამდენი საათის წინ გამოხდა ასევე 12 ევროპული ქვეყნის პარლამენტის საგარეო ურთიერთობა და კომიტეტების თავმჯდომარეების ძალიან მკვეთრი, ძალიან მკაფიო ნეგატიური დამოკიდებულება საკეთან მიმართებით, რაც კიდევ ერთხელ ცხადყოფს, რომ ეს არის სრულიად მიუღებელი ახლა ჩვენი ევროპელი პარტნიორებისთვის და ეს ძალიან დიდად შეუშლის და მნიშვნელოვნად შეუშლის ხელს ჩვენს ევროპულ წინსვლას. მე არ მინდა ესე უკიდურესობა მეწავიდე, რომ კანდიდატის სტატუსის უკან გაწევა მოხდება, მაგრამ რასაკვირველია, თუ წინ ვერ წავალთ, ხო, მარტო სტატუსით. კი ბატონო. ცხადია.
კი ბატონო და ბატონო გიგი კითხავთ ამ თემაზეც მედიის ყურადღების ცენტრში აღმოჩნდა ისიც რომ ამ ტიპის ცვლილებების ინიცირება ერთდროულად მოხდა საქართველოში, ყირგიზეთში, სლოვაკეთში. შეიძლება აქ ვისაუბროთ გარკვეულ დამთხოვებზე. აი თქვენთვის რას ამობს ამ ფაქტების ერთობლიობა? ჩანაწერის ფორმულირებაც კი მსგავსია, გვექნება დღეს ამ თემაზე ვრცელი მიმოხილვა. რასაკვირველი ეს არ არის შემთხვევითობა, ეს არის ძალსახად რუსული პროპაგანდის, რუსული ხაზის გაგრძელება, ეს არის რუსეთის სურვილი, რომ რაც შეიძლება მეტ ქვეყანაში, რომელსაც ის მიიჩნევს თავისი გავლენის ქვეშ იმყოფებიან, მოხდეს მსგავსი კანონმდებლობის მიღება, რაც შეიძლება მეტმა ქვეყანამ მსგავსი ფორმით შეზღუდოს საკუთარ, ასე ვთქვათ, ქვეყნის შიგნით სამოქალაქო საზოგადოებისა და თავისუფალი მედიის არსებობა. თქვენ იცით თუ რა შედეგი გამოიღო მსგავსმა კანონმა რუსთავად რუსეთში, საიდანაც მიღების შემდეგ უკვე ფაქტობრივად მოხდა მაქსიმალურად შევიწროება სამოქალაქო საზოგადოების არასამთავრობო ორგანიზაციების თავისუფალი მედიის საშუალებებს, ანუ ეს არის დასაწყისი, ეს იქნება დასაწყისი იმისა, რომ საქართველოს განმეორდეს ცოტა იგივე. მე აქ ეს არ არის შემთხვევითობა ნამდვილად, ჩვენ ხედავთ თუ სად ცდილობს რუსეთი მსგავსი კანონმდებლობის ლობირებას და რა საშუალებებს იყენებს ამისათვის. ამიტომ ეს არის სულ თანხვედრაში სულ ნარატივთან, ეს არის თავისთავად ხოლმე ასე ვთქვათ, დადებით შეფასებას იმსახურებს რუსეთის მხრიდან. ჩვენ მოვიჩვენეთ გუშინ დიმიტრი პესკოვის განცხადება, ერთადერთი მხარე, რომელიც რეალურად აქებს ამ გადაწყვეტილებას, ეს არის რუსეთი და ამის პარალელურად ქართული ოცნება და საქართველოს ხელისუფლება აცხადებენ იმას, რომ თორმე ისინი ყველაფერს აკეთებენ ევროინტეგრაციის გზაზე. ანუ ესეთი დისონანსი და ესეთი ურთიერთ გამოვრიცხავ რეალობა ნამდვილად ძალიან თვალში საჩემი ფაცენ უნდა იყოს ნებისმიერი ამ ქვეყნის მოქალაქეში. ამიტომ შესაბამისად არანაირი ალბათობა და არანაირი შემთხვევითობა არ არის, ეს არის ძალიან მიზანმიმართული რუსული პოლიტიკა, რომელსაც ჩვენ ახლა ხედავთ მათ შორის საქართველოს. კი, მიზანმიმართული არის ქართული ოცნების სტრატეგიაც, ისინი ხშირად იმეორებენ, რომ აი საფრანგეთში დაიწყო ასეთი კანონის განხილვა, ევროკომისიას აქვს ასეთი კანონის განხილვის ინიციატივა პროცესი დაწყებული და რატომ გვეუბნებიან ჩვენ ამ მსგავსი კანონმდებლობის მიღებაზე უარს, რატომ უნდა შეაფერხოს ჩვენთვის ევროპისკენ გზა? ჩვენ გვქონდა ამაზეც ასევე ვრცელი მიმოხილვა რა განსხვავება, თუმცა თქვენგანაც მოვისმენთ რა განსხვავება იმ კანონ ინიციატივებსა და ამ ინიციატივას შორის. არანაირი მსგავსება, არანაირი მსგავსება ქართული ოცნების, ქართული ხელისუფლების მიერ შემოთავაზებულ კანონმდებლობასა, კანონმდებლობის კანონის პროექტთან და იმ კანონმდებლობთან, რომელიც მათ როდესაც ისინი ახსენებენ, ამერიკული, ავსტრალიური იქნება ის თუ ფრანგული, არ არსებობს. ეს არის კიდევ ერთხელ საქართველოს მოსახლეობის შეცდომაში შეყვანის მცდელობა საქართველოს ხელისუფლების მხრიდან და რეალობის წარმოჩენა თითქოს აქ არაფერი განსაკუთრებული არ ხდება, ხო? რა ოდნავ მაინც იმართლე რომ იყოს მათ განცხადებებში, ჩვენ არ გვექნებოდა ის რეაქცია დასავლეთისა, რომელსაც თავყოს ადამიანთ ბოლო ორი დღის მანძილზე და რაც კიდევ უფრო გაიზრდება მომდენო დღეების მანძილზე. ანუ სიმართლის მარცვალი მაინც იყოს იმაში, რასაც ჩვენ ახლა ესენი გვიყვებიან, ჩვენ არ გვექნებოდა მსკავსი უმკაცრესი განცხადებები ჩვენი ევროპული პარტნიორების მხრიდან. რასაკვირველია, არანაირ კავშირში არ არის ახლა ეს კანონი საფრანგეთში მიღებულ კანონმდებლობასთან. ასე ბატონ კახაგოგლოს ჰქონდა გუშინ გაზიარებული არაჩვეულებრივი დოკუმენტი, ეუთოს მიერ მომზადებული, ძალიან დეტალურად ჩაანა, ასე ვთქვათ, განხილული ის კანონი, რომელიც შემოტანს მათ უნდათ გასულ წელს. ანუ ჩვენ ყველა მხოლოდ სახელი შეიცვალა, ხო? არ არის რეალურად შეიძლება არ შეესრულა ამ კანონის, მათ სახელი შეესადეს რომ გადაეკეთებინათ, მაგრამ რეალურად ეუთოს ექსპერტთა მიერ დადებული არაჩვეულებრივი დასკვნა, სადაც არის დეტალურად აღწერილი თუ რატომ არის ეს კანონმდებლობა ადამიანის უფლებების წინააღმდეგ მიმართული და რა მნიშვნელოვან დარღოვებს ხედავენ ისინი ამ კანონის არსებობის შემთხვევაში და როგორ არის ის შეუთავსებელი როგორც ევროპულ ნორმებთან, ასევე ნებისმიერ დემოკრატიულ სახელმწიფოს არსებობასთან. შესაბამისად, ეხლა რაღაცა მსგავსი პარალელური გაგმულება, რომელიც მანიპულაციურია ანუ საქართველოს მოსახლეობის შეცდომაში შეყვანის მცდელობა. ანუ ნახევარ სიმართლეს გავს, ნახევარ სიმართლეს გავს, ეს პროპაგანდის წესია, ნახევარ სიმართლე ისაუბროს რომ რაღაცაზე შემდეგ შეხვიდე დისკუსიაში. არა, მე მაშინ როგორ ნახევარ სიმართლეს არ არის, სიმართლეობა გიხრათ. კიდევ უფრო მცირე წილი იყო. პირდაპირ, ასე ვთქვათ, შეცდომა. კი ბატონო, და ბატონო, მაინც გითხარით, აი რატომ დასჭირდათ, რატომ მოაბრუნეს რუსული კანონი ახლა, როგორ ფიქრობთ, ივანიშვილმა რატომ მოაბრუნა რუსული კანონი ახლა? ჩანს აქ თემების გადაფარვის მცდელობას, არჩევნო მიზანი თუ აი თქვენი ახსნა როგორია? თქვენ თავად თქვით რომ ეს დასავლეთისთვის იქნებოდა დიდი სიურპრიზი. ჩვენ რა თქმა უნდა არ გვაქვს ილუზია რომ ზუსტად გამოვიცდოთ ივანიშვილის ზრახვებს, მაგრამ თქვენი ვერსია გითხარით, რა შეიძლება ყოფილიყო მთავარი მიზეზი? ჩემი აზრით ეს არის ძალიან დიდი ზეწოლა რუსეთის მხრიდან,
რათა მოხდეს ეს საქართველოს ამ კანონის მიღება, პირველი, მეორე ეს არის კიდევ ერთხელ სურვილი იმისა და მაქსიმალური, ასე ვთქვათ, ძალის ხმა მიმართული იქნება რომ გაჩერდეს საქართველოს ევროპული და ევროატლანტიკური ინტეგრაცია, რაც ასევე შედის რუსეთის ასე ვთქვათ, მამებლური პოლიტიკის ნაწილი, შეიძლება განვიხილოთ კომპლექსურად. ასევე შესაძლებელი ისეთი ისახავდეს და ასეც იქნება საქართველოს მოსახლეობის მაქსიმალური პოლარიზებას, რაც აუცილებელია მომდენო საპარლამენტო არჩევნებში, მინდა მათ არ უნდათ ასე ვთქვათ, მათ შეიძლება ეხლა პოლარიზებული საზოგადოება საქართველოსში მხოლოდ ორი მხარე. ამიტომ მიმაჩნია რომ ეს მრავალი კომპლექსური საკითხია, კომპლექსური მიზნების აღსრულებას ისახავს მიზნად და შესაბამისად შეგვიძლია ამ